საქართველოს მტკიცე მხარდაჭერას უცხადებს შეერთებულ შტატებს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. ამის შესახებ პრეზიდენტის პრეს-სპიკერმა მალანა მანჯგალაძემ დღევანდელ ტრადიციულ ბრიფინგზე განაცხადა. როგორც მანჯგალაძემ აღნიშნა, ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ჩატარებული სპეცოპერაცია, რის შემდეგაც ალ-ქაიდას ლიდერის ოსამა ბინ ლადენის ლიკვიდაცია მოხდა, მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია მსოფლიოში ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით. მისივე შეფასებით ოპერაცია ამერიკელი ხალხისა და ამერიკის ხელისუფლების უდიდესი გამარჯვებაა. Am istoriul დღეს ჩვენ პატივს მივაგებთ 11 სექტემბერს და სხვა ტერორისტული თავდასხმების შედეგად დაღუპული ათასობით უდანაშაულო ადამიანის ხსოვნას. შეერთებული შტატების მიერ ჩატარებული წარმატებული ოპერაცია, რომლის შედეგად ალ-ქაიდას ლიდერის ოსამა ბინ ლადენის ლიკვიდაცია მოხდა, წარმოადგენს მნიშვნელოვან წინგადადგმულ ნაბიჯს მსოფლიოში ტერორიზმთან ბრძოლის მიმართულებით. მიუხედავად ამ დიდი გამარჯვებისა, ბრძოლა ტერორიზმის წინააღმდეგ გრძელდება. დარწმუნებული ვართ, რომ არ არსებობს სხვა ალტერნატივა გარდა სამართლიანობის ზეიმისა. ეს დღე ამერიკელი ხალხისა და შეერთებული შტატების ხელმძღვანელობის უდიდესი გამარჯვებაა. ამ ოპერაციის წარმატებამ კიდევ ერთხელ ცხადყო ვაშინგტონის ძლიერება და მდგრადობა გლობალურ საკითხებში და განსაკუთრებით ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. საქართველოს როგორც ქვეყანა, რომელსაც თავისი წვლილი აქვს საერთაშორისო უსაფრთხოების განმტკიცებაში, მტკიცე მხარდაჭერას უცხადებს შეერთებულ შტატებს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში.